მოგესალმებით ყველას და დღეს ჩვენ ვთამაშობთ ძალიან მაგარ გასართობ თამაშს, რომელიც არის ინტერნეტში ანდრიასთან ერთად, რა თქმა უნდა. მიესალმი ანდრი. გამარჯობა. გამარჯობათ. ხო მართლა ეს სახელი დავუქვი, არ შეიმჩნიოთ და დამაუწყდა ხარისხი ექნება ძალიან დაბალი ორი ვიდეო დადე. ძალიან დაბალ ხარისხში და ისეც ძალიან დაბალ ხარისხში დავდებ, ძალიან დიდი მოდი შევეცდით და მოკლედ დავიწყოთ. რა ხდება? აქ დებთ ბურთს და აი იქ უნდა ჩავაგდოთ, აი იქ წერტილი როა, აი ესე, აი იქ უნდა ჩავაგდოთ, მაუსი არ ჩანს და ეხლა იქნება ანდრიას ჯერი. გამარჯობა, ახლა კი მე მგონი რომ პირველივეზე ჩავაგდე. შენ უკვე მიესალმე ანდრი. კარგი, მე ფინქში ფისავით ვლაპარაკობ. არა უშავს. მოდი ჩავაგდოთ. ვიცი, ჩვენ უნდა ჩავაგდეთ. კარგი, არა უშავს. ახლა კი ანდრია. ნახოთ თუ ანდრია როგორ გაარტყამს. ანდრია არც ისე ნუბია, თუმცა გონია რომ არ არის ნუბი. ანდრია ჩააგდო. გასართობი თამაშია აშკარად. მეც ვიცი რომ ჩავაგდებ, არ არსებობს რომ არ ჩავაგდო. მე ჩავაგდე ორჯერ და შენ ოთხი. ო, ძალიან ეგ არის, კარგი. ანდრიამ გაიმარჯვა. მოდი ქანთიმს დავაჭერთ. ანუ შემდეგი ტური, შენი ტური. მეორე ტური აშკარად ძალიან ადვილია. უბრალოდ, აი ეს გამოვწიოთ. არა. ანდრია დარწმუნებული ვარ ჩააგდებს. ჩემ ბურთს იმედია მოახვედრებს ანდრია. თუმცა რა ვიცი. ხო, და რავი. ახლა ჩემი ჯერი იქნება, რა მე ვარ პრო, ანდრიამ არ იცის პროა. ო, იე, რა კარგ ადგილას დაჯდა, მშვენიერია. ანდრია ეხა რაღაც ჩემ ბურთს მოარტყამს. ვაიმე, კარგი, მე ჩავაგდებ მეგობრებო, წარმატება მისურვებთ, მეც ვიცი რომ ჩავაგდებ. ჩავაგდე? მე არის უმჯობესობა. ჰა. ხო. ანდრიაც ჩააგდებს. მე კი მაინც მე ხუთი მაქვს, შენ შვიდი. რა? ხუთი, შენ მე ხუთ ცრაში ჩავაგდე ორივე ტური და შენ შვიდ ცრაში ჩააგდე. კარგი მეგობრებო, ანდრია გვიგებს, მაგრამ არა უშავს, ეს არ არის რაღაც შეჯიბრებები, ეს მხოლოდ გართობა არის. ანდრია ახლა იშვის და რა ვიცი. კარგი, ანდრია მოიმზადეთ და Fuck! რა პოდია? გავაგორდა. ვერ აქ უნდა ისროლო, ესე უნდა გაძვრეს, ამოტრიალდება და უნდა შევიდეს. კარგი, ეხლა ჩემი ბურთი. ისე უკან დაგებრო, ისე უკან დაგებრუნდა. ყურე დაისწავლე. კარგი, ანდრიამ ვერ გვასწავლა სამწუხაროდ, მაგრამ მე ვიცი რომ პრო ვარ და როგორ ანუ ეს მაღლა უნდა უსროლო. გაჩერდა. Yes, კარგი. ახლა მე მოემზადეთ შესაძლებლობა. რა? ჩააგდე. ახლა კი ის ანდრია მე ჩავაგდე უკვე. ო, რა მალე გადის დრო, უკვე 3 წუთია რაც ვიდეოს ვიღებ. ძალიან სახალისო თამაშია. ნუ განსაკუთრებით მეგობრებთან ერთად. მაინც არ ეტავა. Yes. ლაპარაკი ვიცი, ცოტა გამოფხიზლდებოდი. Yes. კოტე სამი ქულით მიგეს. არა, ან აქედან უნდა გაძვრუნო, ან ჩვენთან. ანდრი, რაღაც უნდა გითხრა. ჩემ ჯერია. არა, რაღაც უნდა გითხრა. არა, ხო. მაგრამ რაღაც უნდა გითხრა. ეს შეჯიბრება არაა დაიმახსოვრე და მნიშვნელობა არ აქვს ვინ მოიგებს, გაიგე? ჰა, ანდრი? ანუ უბრალოდ ვერთობით რა. ო, პირველივე ცდაზე. აი მე სადა. ისაც ის ნახევარი დედაში ნერგევი გავს, ა? ის ნახევარი დედაში ნერგევი გავს. რა? უნდა გამომიგიარო. პირველი. რო ბიჭო. რა? მე დავურეკე. იყოს რა გინდა. პირველ წელს ჩავაგდე. ა ჩემ ჯერია. არი ხო მართლა ქართული პოლიცია ერთიც არ მომწონს, მაგრამ არ მგონია ვიდეო გადავიღეთ, რადგან ძალიან ცოტა ლაგავს. ნუ სროლის მომენტებში ლაგავს. ანდრია მიმჯვინია. ხო, ჩამხეთში მოვიდე. გაითიშე, გოლი დაგირეკავთ, ფაროზე მიმართებ, ინტერნეტი მოქვს ჩართული, არა უშავს. ტელევიზორი ჩართულია და აი ხა უკვე შანსი ტელეფონი არ არის ჩართული. შანსი არ. ძალიან მოკლედ ამ ტურში ანდრიამ მოიგო, რადგან ვიცი რადგან შანსი არ მაქვს და ნუ ესეთ თამაშები ბევრს არ უყვარს და უეჭველი არ ექნება ბევრს ამდენი ნახვა. ტელევიზორი მაქვს ჩართული. ნუ ანდრიას 27 62 44. ეხლა ესენი აქ ითრევს და მერე აქ. აუ. რასი ესე იგი ეხა მე აუ ანდრიას ბურთო. ცუდი ანდრიას ბურთი. ცუდი ანდრიას ბურთია მე. დიახ, წენა თქვენთან მშობლები ლაპარაკობდა და გაითიშა. კი, არა. არაფერი პრობლემა არ არის. ჩემ ბურთს მოვა. მე ტელეფონს ალაპარაკო, არა არა. არა, არა, არა. ულიმიტო ნაქთი მაგ და ულიმიტო როგორც წუფია და მე იე, მოვიგე. მოვიგე რა ეს შეჯიბრება არა არის სამე რა. ნუ კარგად ხალისია, მაგრამ რაღაც კონტინი. არ ჩემი ხო. ტელეფონი არ მუშაობს და შუქი რომელი ამთიენო შენ თქვენთან თუ შემიძლია ყველაფერი უცხო ცოტა ხანი დავასტოპებ ვიდეოს, ცოტა ხანი მეგობრებო. მოკლედ აი ვაგრძელებთ და მგონი ვებქამი ჩავხდე შემთხვევით. მგონი. და იმედი არ ჩანს. ჩემი იმედია. ხო, იმედი არ ჩანს ვებქამი. ეგ რას ნიშნავს? კამერა ანუ შესახეს ხედავენ რა. კამერა. აი აქ. მერე ჩანს ვებქამი? და ერთი ესე არ ვარ. თუ ხედავთ ის არის. ანუ თუ ვერ ხედავთ, არ ხედავთ, იცი კამერა. აა ჩავაგდე. აი აა, აქ რომ ჩავაგდო? რაღაც უკვე ნელა გადის დრო. ჩემი გერია. ახლა კი ჩემი სუპერ ტორცნა, რომელიც ორიც ყველაზე ძალიან მიყვარს. რო ხარ, ენა რო ხარ. მართალია პირველივეც დაზღვევე, მაგრამ მეორეზე რა თქმა უნდა ჩავაგდე. როგორ ჩავაგდო? ესე ძალიან პრო ხარ. მაგრამ ვიცი რომ ვერ ჩავაგდე, იმიტომ რომ არ ჩანს. მაგრამ ვერ ჩავაგდებ იმენ. ძალიან მაგრა ვერ ჩავაგდებ რას ამბობ იმენა. ვიცი და შე ჩააგდებ. ვაფშე ვერ ჩავაგდე იმენა. კონტინი. შენი ჯერია. ხო, ახლა ანუ სად უნდა ჩავაგდო ვერ გავიგე. რავი, რომელშიც გინდა იქ უნდა გააწვინო. გაადვილია. ოკეი. ვაიმე. ეგ მუშაობდა ტელეფონებში. აუ, ეხა პირველი ვეც დაზერვი. ეხა ამ რო არ მოარტყა. ნუ გადავხე რაღაც. აა ზუსტად ერთი თვეა. პირველი ჩუმად ბიჭო, ცენზურას ნუ არღვევ. აუ, რა სინომრე გავახდე სამ ცდაში იმენ. მიგებ ხო? არა. შენ მიგებ ორი. მუშაობდა ტელეფონი არ ამუშავებს. ეს რა ადვილი. ვიღაც ო, ეს დაბლა ბურთი ნელა რო წავიდეს დაბლა ჩამოვა. მე რა დავადვილე რა ადვილია. ჩემთვის კი ეს ყველაზე მარტივია. ცუდი ტურია. ძალიან მარტივია ბიჭო. აჰა, ჩავაგდე. რა? ვეღარ დავივი? შენნაირად მომივიდა. ჩემი ჯერია. მოკლედ ამ ვიდეოს ამით დავასრულებ. ბოლო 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 ტური, ბოლო ბოლო. კაი, შენ მოყავი და მერე დავასრულებ. რა, პირველ სკოლას ნიკო კერცხოველის სახელი. ანდრიას მოწონს იუთუბერობა. არ აქვს, ნუ ანდრიას სახე აქვს, მაგრამ რაღაც ადებს ვიდეოებს სამწუხაროდ. სამი გამოწერა მაქვს. ხო, როცა დადებს ვიდეოებს და რაღაც მაგარ ინფორმაციებს, ნუ გეიმერი არ არის ისეთი ხა ანდრია თამაშის ვიდეოებს ვერ დადებს. GoPro-ს ჩაგაგდებინე. სკიპშიაც და. ვაიმე რა გააკეთე? სადაც ო, ვარც კი იცით რომ ამას დავაჭერე, გეფიზე. დაგინახე. ა. ვაი! ჩემ ბურთს დაიჯახა მომაგლეო. ო, მოი ეს აღარ შემიძლია ეს რა არის რა. არ ჭარ. რა ჩააგდო შანსი არა ჩააგდე. ოპა. ოპა ლა ინოსა ასინოს. კოტერს რაღაცას გეტყვი. სულ ორი ტური გადაგვრჩა და. ვაიმე, მალე ვიდეო დასრულდება ავტომატურად და წუთი არის მაქსიმუმ. მოკლედ ამ ვიდეოს ამით ვამთავრებთ, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.. ეს ყვირილი ყველაზე ბევრი იყო, არც ლაგავს, აი საერთოდ.